უსარგებლო სტატისტიკა. 18-დან 25 წლამდე საშუალო სტატისტიკური გოგოს ხელის ფრჩხილებზე წასმული ლაქის ჯამური წონა დაახლოებით 2 გრამია. 3,809,523 ფრჩხილისთვის საკმარი ლაქი ბრუკლინის ხიდის ზედაპირს შევღებავთ. თუ მონღოლეთში სიარულისა 3 წუთში ერთხელ 1 ტუგრიკს იპოვით, 1 წელიწადში 10 თვესა და 13 დღეში მოაგროვებთ 327,410 ტუგრიკს. რაც საკმარისია ქობულეთში, თამარ მეფის ქუჩაზე 2 ადამიანისთვის 10 დღით 2 კოიკის დასაქირავებლად. 1 ჰოლანდიური ძროხა საშუალოდ 30 ლიტრ რძეს იწვლება. 660,000 ჰოლანდიური ძროხა იქნება საჭირო იმისთვის, რომ ჩრდილოეთ კორეის საზღვაო შენაერთის 60,000-ვე ჯარისკაცმა რძის აბაზანები მიიღოს. დაიმახსოვრეთ, რა იცით რაში გამოგადგებათ.